მოგესალმებით მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. მე ვარ გიორგი და თქვენი მყოფებით ჩემს არხზე, Number 1 Fishing-ზე, სადაც ჩვენ ვიღებთ თევზაობაზე საინტერესო ვიდეოებს და დღეს ჩვენ ვიმყოფებით მარაბდაში, მახოს ტბაზე ასე ქვია. ესეთი პატარა ტბა არის, სადაც კალმახი ყავთ გაშვებული, ეს არის ტბის კალმახი. და წინა ვიდეოს არის ვინც უყურა, მე ვიყავი რაღაც სპინინგი თევზაობის ტურნირზე, სადაც კალმახზე თევზაობდით 30 ადამიანი და ერთმანეთს ვეჯიბრებოდით. ამ ვიდეოს ყურების და გასვლის შემდეგ ბატონმა გიორგიმ მითხრა, რომ უნდა დაგანგრიო, უნდა მოგიგო და შეეცდება დღეს რომ დამამარცხოს. მოკლედ გვექნება საინტერესო. როგორ? ბევრი ცრემლები იქნება დღეს. ცრემლები იქნება. ნახოთ ვინ იტირებს დღეს. დღეს გვექნება მოკლედ შეჯიბრი, გვექნება 2 ტური 20 წუთიანები და საერთო ჯამში 40 წუთის განმავლობაში ვითევზავებ და გვექნება სპეციალური ესეთი წესები, რომელიც მე და გიორგიმ ერთად ესე რომ ვთქვათ მოვიფიქრეთ. პირველი წესი მე ვიტყვი და შემდეგ შენ შეთქვი მეორე წესი. პირველი წესი იქნება ესეთი. თევზაობთ 20 წუთის განმავლობაში. პირველი ტური თევზაობთ ეგრეთ წოდებული hard bait-ით, ანუ მძიმე სატყუარებით და ცოტა რთული სატყუარებით, რომელზეც შესაძლებელია მეტად გაგვიჭირდეს თევზაობა და თევზის დაჭერა. ეს არის ყანყალა და ვობლერი და მეორე ტურს გვეტყვის გიორგი. ანუ პირველ ტურს ჩვენ შევუდგებით შემდეგნაირად. ერთმანეთს შევურჩევთ 5-5 ყანყალას. დანარჩენ 5-ს ავარჩევთ ჩვენთან, ანუ ჯამში გვექნება 10 ყანყალა და ამის მეშვეობით შევეჯიბრებით ერთმანეთს 20 წუთის განმავლობაში. ხო, რა თქმა უნდა, თევზაობთ, ვთქვათ, სპეციალური ნემსკავებით, ეს არის ეგრეთ წოდებული ბარბლის ნემსკავები, რომ თევზი არ დავაზიანოთ და დაიჭირა გაუხშის პრინციპით ვითევზაოთ. მეორე ტური გვექნება სილიკონებით, შეგვიძლია სილიკონებზეც ვითევზაოთ, ნუ ჩვენი არქივანია, შეგვიძლია ისე გავაგრძელოთ ვობლერი და ყანყალით, ან შეგვიძლია ასევე სილიკონით ვითევზაოთ. მოკლედ ესეთი მარტივი წესებია, დაიჭირა გაუხშის პრინციპით 20 წუთი 2 ტურის განმავლობაში. ვნახოთ ვინ უფრო მეტ თევზს დაიჭერს და დამარცხებული მოამზადებს საკვებს. აი ბატონო, მთავარი რაც არის მე მაქვს ხოლოდ ეს მაკრატელი და გიორგის აქვს შუაგამბანი. ჩემი ბრალი არ არის მოკლედ. უნდა შეიძლება აუცილებლად აღჭურვილობა და კიდე ერთი ძალიან კარგი, მოკლედ გამარჯვებულს გადავცემთ 2 შეკვრა სილიკონის სატყუარებს, რომელიც იქნება კალმახზე გათვლილი სპეციალურად. გამზადებული მაქვს ეს იყო სილიკონიზი და არ იცოდი მოკლედ. ძალიან კარგი. ასეთი თემა გვექნება. კარგი, ხა აურჩიოთ ჩვენ ერთმანეთს ყანყალები, სატყუარები და მე უკვე გადავიდეთ სათევზაო წერტილებში. აი მოპირდაპირ მხარეს კადრში გადავთ, აქ არის განლაგებული სპეციალური სათევზაო ადგილები, ძალიან ესეთი მოწესრიგებული ტერიტორია არის და მოკლედ ვითევზავთ ახლა და ყველაფერს აუცილებლად ნახავთ. აუცილებლად დარჩით ჩემთან ერთად, უყურეთ ამ ვიდეოს, თუ მოგეწონებათ დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, რომ შემდეგი საინტერესო ვიდეოები არ გამოგჩეთ და რა თქმა უნდა ზარიზღილა კი გააქტიურეთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ახლა კი შევუდგეთ სატყუარების არჩევას. ეხლა თევზაობთ უკვე, მოკლედ მივემართები ბატონი გიორგისკენ, რომელიც არის უკვე მზად, ალბათ, იმიტომ რომ არ მგონია დღეს რამე გაახერხო ჩემთან. ძალიან მოტივირებული ვარ, ნავარჯიშები ვარ და მგონი რომ დავამარცხებთ. ნუ პრინციპში გიორგი არც არის ხა მაინც და მაინც გამოცდილი ამ თემაში, მაგრამ ნუ წინა 3 თევზაობა დაამტკიცა, რომ ნამდვილად ესეთი რეალური მოწინააღმდეგია და თან პატივსაცემი, რადგანაც მართლა ძალიან კარგად ითევზავა. მოკლედ მეგობრებო, ეხლა აურჩევთ უბრალოდ ყანყალებს, 5 ყანყალას ვირჩევთ ჩვენ თვითონ და 5 ყანყალას ვირჩევთ ჩვენს მოწინააღმდეგეს. ნუ ეს მე მგონი ჯობია რომ რიგრიგობით გავაკეთოთ, რომ მე რაღაც არ იყოს. მოკლედ ავარჩიოთ და ვნახოთ რომელი ყანყალა უფრო კარგია. ვობლერზე შემიძლია გითხრა, რომ ესე იგი გავინაწილოთ ვობლერები. მე შემიძლია მოგცე ზედაპირული სატყუარა, რომელიც ძალიან კარგად მუშაობს. ასევე ჩემთვის ცოტა ზედაპირული, შენც ზედაპირული, ან საშუალო დონის და მეც საშუალო დონის. მოკლედ აი ამ ორ ყანყალას ვობლერს გამოვიყენოთ რა. ორი ვობლერი ავარჩიოთ. მოდი მე როგორც გამოცდილი კაცი მაინც ას თუ ისე, მინდა რომ ესე როგორ ვთქვათ, აგირჩიო ერთი იაპონური ყანყალა, რომელიც ძალიან კარგად მუშაობს. ამას მიავირჩევ. შეგიძლია აირჩიო ახლა. ამირჩიო და მე შენ თვითონ აირჩიო შენთვის. ეხლა არჩევ სპეციალურად ისეთებს, რომელიც არ მუშაობს. კარგი. მალე რა, ამდენი ჩალიჩა. აი ეს ყანყალა შენ. ეს ყანყალა მე. კარგი, ეგ 2. ერთი, შემდეგი. ეხლა ჩემთვის ავარჩიოთ. კი ბატონო. დავიწყეთ. საინტერესოა, ნუ არ გვითევზავია პრინციპში ამ ტბაზე წელს და არ ვიცით კალმახი როგორ მოდის, რამდენია, ნუ რაოდენობრივად როგორც გითხრეს ბევრიაო.
ნუ ცოტა ამღროულია წყალი. მაგრამ შევეცდებით რომ რაც შეიძლება მეტი დავიჭიროთ. მე მქონდა ერთი ჩარტყმა უკვე, მაგრამ მე მქონია. ბიჭო რა არიცი, თან არც აქტიურობს, ახლა რო უყურებ, არ აქტიურობს თევზი. არა, ხტუნაობ. არის დავსვით, ეს პირველი იმედი მაქვს გამოვიყვანთ. ესე იგი, თევზის ჩათვლა გვეთვლება მაგ შემთხვევაში, როდესაც მოიყვან ნაპირზე და შემდეგ გავუშვებ. ნუ გაქცევა რა თქმა უნდა არ ითვლება. ნუ ჩემ შემთხვევაში ბადეში უნდა ჩავსვა, აუცილებლად. გიჟივითა. გაიქეცი. ჩემ შემთხვევაში ჩავსვით ბადეში და ფაქტიურად არის 1-0, მთავარი ხა გავუშვათ უკან ისე რომ არ დავაზიანოთ. ჩემთან კონტაქტი ჯერ ვერც შედგა. ესე. 1-0 დაწინაურდა number 1 fishing-ი, ნუ რომელიც მოსალოდნელი იყო ალბათ, თუმცა ამას ბატონი გიორგი ალბათ არ ელოდა. ნახოთ რა იქნება. არა, ვაფშე ური. ნუ ორი თევზი, ნუ მინიმუმ ერთი მაინც მინდა რომ ორით როცა გადიხარ უკვე მაინც ასტუ ისე მშვიდად ხარ შედარებით და ნუ ორით სხვაობა უკვე ძალიან კარგია. ნახოთ იმედია მეორეც იქნება. საათი ვნახოთ. დარჩენილია ზუსტად 5 წუთი ტურის დასრულებამდე 1-0-ს ვიგებ. ნუ ჩემდა გასაკვირად რატომაც პასიურობს თევზი. აქვე მინდა ვთქვა იმ ადამიანების გასაგონად, ვინც ასეთ თევზაობას ბასენში თევზაობას ეძახის. ნამდვილად არ არის ესე, ძალიან პასიურია დღეს თევზი და რთულია დღეს თევზის დაჭერა. 1-0-ია შედეგი და სულ რაღაც 5 წუთი დარჩა ბატონ გიორგის რომ გაათანაბროს ანგარიში, რაც სამწუხაროდ მისთვის სამწუხაროდ დარწმუნებული ვარ არ გამოუვა, ნუ ესეც ფსიქოლოგიური ზემოქმედება ცოტა. ეხლა ეგეც მნიშვნელოვანია. თევზის დაჭერის დროს ძალიან კარგია, როდესაც აქტიური ხარ, ენერგიული ხარ და პლუს ბევრს საუბრობ იმასთან დაკავშირებით, რომ კარგია მოდის თევზი და ეგეთი რაღაცეები. დაგირტყა? რადგანაც ეს ფსიქოლოგიურად ძალიან მოქმედებს შენს მოწინააღმდეგეზე და ნუ მერე უკვე რთულია მისთვის თევზის დაჭერაც, რადგანაც სხვა რაღაცეებზე უწევს ფიქრი. მოკლედ ფსიქოლოგიური და სპორტული შეჯიბრი მიმდინარეობს რა, ძალიან კარგი რამეა. ვისაც არ გაქვთ გამოცდილი ასეთი თევზაობა, გირჩევთ რომ ერთხელ მაინც ითევზაოთ, რადგანაც მართლა ძალიან აზარტულია. ნუ ხშირად რა თქმა უნდა შეიძლება ისეთი შედეგი არ გქონდეს როგორც გინდა, მაგრამ ნუ თევზაობაში ეს ნებისმიერ შემთხვევაში ასე არის. კიდევ დამირტყა. კიდევ დამირტყა. პატარაზე კბენს. არის შემდეგი? აუ, შენ ნაგლუში. თავისით გაძრა. ესეც მეორე კალმახუნა 2-0. მოკლედ მეგობრებო, დასრულდა პირველი ტური და რა თქმა უნდა, გავიმარჯვე 2-0. გიორგი, როგორ ახლა? საკაიფოდ. საკაიფოდ. შემდეგ ტურს ელოდება. ახლა გვექნება მეგობრებო, მცირე პაუზა, 5 წუთიანი შევისვენებთ, მოვამზადებთ სატყუარებს, სილიკონის სატყუარებს და შევეჯიბრებით კიდევ 20 წუთის განმავლობაში უკვე სილიკონის სატყუარებით. ნახოთ 1-0-ია ჩემს სასარგებლო ანგარიში და წესიდარიგით შანსი აქვს, იმიტომ რომ სილიკონზე საკმაოდ კარგად იჭირა წინა კვირას და ნახოთ აბა რა იქნება, დაველოდოთ სილიკონის ტურს. დადგა დრო რომ ცოტა ავიხემსოთ, ნუ ცოტა არა, პრინციპში გემრიელა, ძაღლო ნუკრუს უნებ თუ რა ქვია მაგას. სარდელი გვაქვს შემწვარი, მირთი თემო, ჩვენი მეგობარი, ჩვენი ოპერატორი დღევანდელი, რომელიც იღებს ჩვენ ვიდეოს და როგორც კი მივირთმევთ, შემდეგ გავაგზავნებთ უკვე მეორე ტურს. ნახავთ მეორე ტურში რა მოხდება. პირველი ტური 2-0 მოვიგე ბატონ გიორგი. არაფერი გაქვს საქმე. მებით. ეთახლა ხარა გზა გაქვს რომ დაეთახა. სხვა ის გზა მაგრო შემილია, სხვა ალტერნატივა შემოგთავაზო და გითხრა რომ შენზე მეტი თევზი მყავს დაჭერილი დღეს. ჩვენ კანტში არ გვინახავთ ეგ. თავარია ადამიანმა და კიდე მფლობელმა ნახა ეს ყველაფერი. იქიდან ორი იყო პრობლემები. არ პრობლემა. და განაჩერმა სამა ის დაინახა რომ ტურნირში ვაფერი ვერ გააკეთე. 2-0 წააგე, მაგრამ
პლუს 2 ძაღლი. მაგრამ ასევე ეხლა გადავალთ და ნახოთ აბა სილიკონებზე. მაგრამ სილიკონთან ერთად ყანყალა და ვულერი შეგიძლია ჩვეულებრივ თევზო. ნახოთ ვინმე მეც დაიჭირს. 10-15 წუთი და შემდეგ გავაგრძელოთ თევზაობა. მეგობრებო, მოკლედ დავასრულეთ თევზაობა. ნუ ჩვენ და სამწუხაროდ ბატონი გიორგი დამარცხდა ბატონი გიორგი, ნუ მეორე ტურში სამწუხაროდ თევზი ვერ დავიჭირეთ. ესეთ რაღაცები, ანუ ჩვენთან არ ხდება ხოლმე, სამწუხაროდ არ ხდება ხოლმე. კერდა, საბედნიეროდ არ ხდება ხოლმე, უბრალოდ დღეს სამწუხაროდ ვერ დავიჭირეთ. ნუ არ ვიცი, ალბათ თევზის ამინც დავაბრალოთ, თუ თევზს დავაბრალოთ, არ ვიცი. ნუ ორივე ვარიანტი შეიძლება იყოს, ნუ პლუს ის რომ წყალი ამღრეული იყო და არის კიდევაც და ნუ არ ვიცი რა. საერთო ჯამში არ გამოვიდა ის რაც ჩვენ გვინდოდა, მაგრამ მაინც გამოვედით, ნუ კარგი ამინდი დაგვემთხვა საბოლოოდ, ახლა ძალიან თბილა, დილი ცოტა ციოდა და ნუ საერთო ჯამში მეკმაყოფილი ვარ. სატყუარები მაინც დავასველეთ. სატყუარები დავასველეთ, ცოტა გავერთეთ, გემრიელად მივირთით, აგერ თევზი გვეღადავება ამოხდა. მოკლედ ასეთი დღე გამოგვივიდა მეგობრებო. აუცილებლად უნდა დაწეროთ, ვის ისურვებდით გიორგის ადგილას, ვინ დავამარცხოთ და რა სიტყვით, ვინ შეძლებს თქვენი აზრით ჩემს დამარცხებას ასეთი სტილის თევზაობაში. შეგვიძლია ნებისმიერი იუთუბერი მოვიწვიოთ. ნუ მე არ მინდა წინასწარ დავასახელო, ვინ არის შემდეგი ადამიანი, ცნობილი იუთუბერია სხვათა შორის, რომელმაც თანხმობა განაცხადა, რომ მოვა ჩვენთან ერთად და შემეჯიბრება მე თევზაობაში და ნახოთ რა გამოვა საბოლოო ჯამში. უბრალოდ დღეს მინდა მე ჩვენებინა ასეთი სტილი თუ როგორ ვითევზავებით და რას გავაკეთებდით, წესები და ასე შემდეგ. ვისაც მოგეწონა დღევანდელი ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ. გამოიწერეთ არხი, მონიშნეთ ზარზღლაკი, რომ შემდეგი ვიდეოები არ გამოგჩეთ. სოციალურ ქსელში გამოვყევით, დამაფოლოვეთ, გამომიწერეთ რავი როგორც არის Facebook, Instagram, TikTok-იც გავაკეთე, ჩემ და გასაკვირად, მეც გამიკვირდა, მაგრამ გავაკეთეთ და პატარ-პატარა ვიდეოებს დაფხონე სათევზაოს, რა თქმა უნდა. ყველაფერი იქნება ვიდეოს ქვევით აღწერაში და თუ სურვილი გექნება, შეგიძლიათ გადახვიდეთ და იხილოთ. დაგემშვიდობებით მეგობრებო, წარმატებებს გისურვებთ, ბატონ გიორგისაც უსურვებთ წარმატებას და იმედი მაქვს, რომ შემდეგზე ვინმეს მოიწოვოთ. პირველად მოხდა, როდესაც დავმარცხე. ანუ სიმართლე რო გითხრათ, ვიდეოს ჩაწერის გარეშე გიორგი საკმაოდ კარგად თევზაობს და ძალიან ბევრჯერ მაჯობა. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ვიდეო ჩაგვეწერა და გვეჩვენებინა თქვენთვის, რომ რეალურად გიორგი შეეძლო ჩემი დამარცხება, მაგრამ სამწუხაროდ დღეს დამარცხდა. ხდება ხოლმე. არა უშავს, იმედი მაქვს, რომ შემდეგში გამოსწორდება. პირობას ვდებ, რომ კიდევ გვექნება ესეთ შეჯიბრი უფრო აქტიურ თევზზე, გასხვებულ ტერიტორიაზე და უფრო საინტერესო ვიდეო გამოვა. მოკლედ დაგემშვიდობებით და წარმატებებს გისურვებთ. მომავალ შეხვედრამდე.